მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. დღეს რა თქმა უნდა შემოგთავაზებთ Clash Royale-ს, რაც მინდა ვიყიდო Electro Wizard-ი. აქ მაგ გასახმელი ჯესტები, მაგრამ ამას შემდეგ ვიდეოში გავხსნია, აგერ ჩვენი ვიზარდი Electro და ვიყიდით ჩვენ ამას. აჰა, ესე იგი უკვე ყავს ჩვენ Electro Wizard-ი, ჩემო მეგობრებო, და მოდით ავიღოთ და გამოვიყენოთ იგი და ნახოთ თუ რა შეუძლია მას. Ну, რა თქმა უნდა, მეგობრებო, არ ვიცი ის გამოყენება და მე რა თქმა უნდა გამოგამებ. რა თქმა უნდა, ხა კარგად ვერ გამოიყენებ თავიდან, მაგრამ ნენ რაღაცა იქნება, რა თქმა უნდა. Ну, დავწყეთ შეტევათ ლეველიანი შეკვეთა. Потому что висула. Ихено დავწყეთ თავიდან. Потайгери გამოვშვან. Лай, просто электрозади. Электрозади. Канатура. Алмака капитал там. Ну да, а есть арцуди, ром, это клип, а вас эрт такос клаус, как арахсем можно да вот это было, что ты там могла заоли. О, эрт такос клаус, как ай, на минусия это дети. და სპეციალურად კლიაკ ჩემი დარტმა ყველაფერი ძალიან კარგი აქვს, რომელიც აჩერებს ამ პინოს, ასე რომ ვთქვა, ერთი მოსო ფილმა ელიტ ბარბარიანი გაქონდა და აი არასწორეთ, ანუ ვერ მოასწარი უფრო და გავეყინა იგი, მაგრამ უშავს, აი ნახავ ახლა რა შეიძლება, აი ეს აი სპეციალურად კლიაკ და ვარა უშავს რა ვქნათ, მე დავამოგამებ ეს აბიღო ელიტორბარიანი, ეგორა ძალიან მაგარია და ვაბრუნებ და მაგრამ მოსა გავუკანეთ ეს ლეველზე, რაც კარგი იქნება ჩემისთვის. ვაკე ხა, ვაკე დიე დავსვათ შეისო შერ ეგ დავსვით, ნახოთ რა სწავს, ძველ სროლოდ ფაიერბოლ ხო აი ამ სახლ მოსმევ ხოლმე. Inferno Dragon Scolia, მაგრამ ჩვენი Inferno უფრო ძლიერია, რა თქმა უნდა. Ну, я жировит магет там, гонес წავაგებ ფერს, იმიტომ რომ ის არ აქვს, რა ვიცი. საათს რა დავიწყებ თავიდანვე, თან პირველივე გამოყენება იყო ამ ელექტროვიზატისთან, ნელა უკვე სავაცილებ. Developi, what out house is my schedule works. მაგრამ ეს არის სამზე რამოს, აი რა თქო კოპია просто არაუშავს და აგრეთ არა ხოლმე შემდეგ შევეცადოთ როგორ გამოვიყენოთ ჩვენი Electro Wizard-ი და ნახოთ რა შეიძლება. ხო ვეცადოთ რომ არა მიიღოს ეს მეორე თაური მაინც просто ხუთი წამი დარჩა ეს Elite Barbarian-ის გავაყოლოთ ხება. აკვაც ლა ის და ფაიერბოლი რამაზრი არა როგორო როგორც კითხარებდა საავტოგელი თაუერსაც როგორც ხედავთ ეს მაგრამ არა უკავს მას ის რა და ის შემდეგ ხელში რა თქმა უნდა მოვიგოთ შეუტიოთ კიდევ ну мец ხელევალიანი და ხოთა შორის ეს მეც ხელევალიანები უფრო კარგად იძვიან. მეც ახალი გადასული ვარ. აი როგორც ხედავთ დაგვიანან, მაგრამ დაგვიტო მოასწრო. გიგანტის დაგა მოასწრო, რაც ჩვენთვის ცივია, ხო უნდა იმდერო towers. არმია ეს დარტმა ჩვენმა ელიტარვალიანმა, ხოლო ელექტროიზარდი საწყავოდ. კარგად დააგდო და მოკლა მინიორები და აი როგორც ხედავთ მეორეთ და მესამეთაც მოასწრო, მეორეო და თქვა დააგდო 500-ზე 500 დააგდო, ზუსტად 500 დააგდო. ტრენია დიდი. სამი დარტყი 500 დააგდო. თან ანუ ოსრო ჰაუს ძალიან კარგია, იმიტომ რომ უფრო მას სიძლიერეს მოყავს რა თქმა უნდა. მოდით ეს the fireball-ი დაუსვათ და მოკლათ ეს აჩერების და დავაკლოთ towers-აც. Ну 1722-ზე ჩამოვიდა ჯერ ჩვენ towers-ს არ შეტყოლი არაფერი.
უნდა მოვიქოს ისიც ეს აი ორი თავი და თავი ზარტი აი ეს კარტის მიმოვიდა როკლა დაი თან აჩერებს ამ გიგანტს როგორც ხედავთ ძალიან მაგარია აი ძანა ეს ეს ელექტროზარტი უნდა მიეხიდა ასიანი აი როგორც ბოთანის ლაპარაკობდი ნორმალ რეგა რო არ მოკვდარიყო ელექტროვიზარტი და ანუ ეს რო ფაიერბოლი და მოკლა აი ერთ დაფეთ კლაუსე ფაიერბოლი თუ საშუალო ლეველზე ყავს და რა თქმა უნდა არ აქვს დაბალ ლეველზე რაც საკმაოდ ცუდია ერთადერთი მინუსი მაგას ხედავ მე სხვა არაფერს ძალიან უწოს მაგას რო ფაიერბოლი ეს კავალერიის ლოგი ანუ კატეგორიული უნდა თან მოკალეთ ეს პატარა სკელეტონი ეგმეზის გადა ინტერვიუსაც ბარბარიანებს უშვებ იგი წინი რო ეყოლება ანუ ძალიან ცუდად გამოდის და აი როგორც ხედავთ აუიღეთ მეგობრებო ერთი თაური ერთ მაელი ბარბარიანმა როგორც ხედავთ ძალიან ძლიერია ეს ელი ბარბარიანი და ძალიან უკოს მე იგი ნუ ეს ნამოვიგოს ისეთი არაფერი აზიანი არ მოუყენელი ამას ერთი საკდაოსათ ელი ბარბარიანები დავასრულოთ ის რომი რა თქმა უნდა აკვიზარ და ფოთა როგორც ხედავთ აი ამ ელექტროდებს საკმაოდ კარგად უმკლავდება იგი და მოკლა მაშინათ რომ და აი როგორც ხედავთ ისევ და ისევ ფაიერბოლით მოკლა ეს ელექტროვიზი მაგრამ გავყინეთ ჩვენს ნუ არა უშავს შანსი არა ეხა ეს რომ მოიქოს მან და რა შანსიც კი არ არსებობს ნუ ნენელა დავამოყავით რა თქმა უნდა შემდეგში უფრო კარგი შედეგს შემოგთავაზებთ ელექტროვიზარტის და ნენელა ნენელა უფრო შევესწრებით რომ გამოვასწროთ შეტევები რა თქმა უნდა ნუ რა ვიცი თუ მოგეწონებათ ეს ვიდეო და ლაიქოს რა თქმა უნდა და ასევე მე შემდეგ ვიდეოში შემოგთავაზებთ აი როგორ შეგავთ ამ ჩესტების გახსნას და რა ვიცი წარმატებას გისურვებთ ჩემო მეგობრებო და აბატყვილებით.